მოგესალმებით ზოდიაქოს ნიშან თხის რქას. თებერვალი 2025 წელი. როგორი იქნება? აბა გვიპასუხე ტარო. თხის რქისთვის თებერვლის თვე. რაზე ფიქრობენ თხის რქები? რა მიეხმარებათ? რამ შეიძლება შეუშალოთ ხელი? თებერვლის თვე თხის რქებისთვის ძალიან წარმატებული იქნება. სამ ადამიანთან ყველაფერ საქმიანობას შეეხება ეს, ყველაფერზე გამოუდით მოლაპარაკება და სიხარული. ძალიან წარმატებული თვე იქნება თხის რქებო თქვენთვის თებერვლის თვე. აი მთელი მსოფლიო არის გახსნილი. გახარებულები ხართ, წინსვლა გაქვთ, წინ გადადგმული ნაბიჯი გაქვთ, ყველაფერი საბუთების ხელში დაკავება გაქვთ, იმოძრავეთ, ნუ იქნებით ტარო გეუბნებათ, ნუ იქნებით უმოძრაოდ, იმოქმედეთ და ყველაფერი თქვენს სასარგებლოდ, სასიხარულოდ. აი დაიკავებთ ტუზი, პენტაკლი, ეს ნიშნავს, რომ ყველაფერი საბუთები, ყველაფერი გასაღები შეეხება, ეს ყველაფერს შეეხება ჯანმრთელობას, ყველაფერი თქვენს სასარგებლოდ და თქვენს სასიხარულოდ გადაწყდება. თხის რქებო. ეხლა მეორე ტაროდან პასუხი ვითხოვ თებერვლის თვე თხის რქას. რა პასუხს ვიცემ ტარო? ნუ იჩხუბებთ, მხოლოდ ძალიან წყნარად, ძალიან გადადგით ნაბიჯი და ყველაფერ საქმიანობაში ძალიან დიდი ბედნიერება გექნებათ და სიხარული. ჯანმრთელობაზე გამოჯანმრთელება და დიდხანს სიცოცხლე, ყველაფერი საქმიანობის დალაგება, ეს ყველაფერს შეეხება. აი ასეთია თებერვლის თვე თხის რქებო. გისურვებთ, რომ ყველაფერი საქმიანობა ჩანაფიქრი, რაც კი გაქვთ გულში, ყველაფერი რომ გადაწყვიტოთ და გააკეთოთ თებერვლის თვეში, მე ეხლა კი დროებით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.